აწესებს განსხვავებულ, მე ვიტყოდ ესე ლიბერალურ მიდგომას არასრულწლოვანების მიმართ, თუ კი მათ ჩაიდინეს დანაშაული და არღვიეს კანონი და სხვა. Მან შემოდის სასჯელის ისეთი სახეები, როგორიც არის შინაპატიმრობა, სათანადო ელექტრონული კონტროლი, როგორიც არის განრიდება, როგორიც არის ის, რომ ნასამართლობა პრაქტიკულად არ იქნება არასრულწლოვანის მიმართ, ის, რომ ინფორმაცია იმის თაობაზე, ისინი მსჯავრდებულები იყვნენ თუ არა, იქნება კონფიდენციალური.